Товарищ офицер, прошу меня не беспокоить. Я очень по важному делу займусь. როგორ იყო გაგიღიმე კაცო, როგორ რანაირად ამიხსნა კაცო. როგორ არის ეს ინგლისური რეზინი ამ ჩერჩილმა როგორ მასწავლა კაცო, ესე იგი ორი აქედან გადმოვარჩიეო და მოიცადე. ერთიც აქედან. თუ ეს ყაისნაღიც უნდა, არა, ესე უნდა. აჰა. აჰა, მაგრამ არა კაცო, ესე მაკარონი გამოდის, არ არის ეს ინგლისური რეზინი, რა ვქნა? სასა! სასა, ბოდიში რა, შენ მეხედე, ბერია მოსული შემოუშვა? სასა! შემოუშვა. ხო და რა მინდა კი, შენ რა მაინტერესებს, მაგი დახვრეტის ამბავზეა, ხო? თუ ვერ ვცდები. დახვრეტების ამბავზე, რა მინდა კიდე იცი? როდის არის დახვრეტები? დახვრეტები ალბათ ხვალ დაიწყება. ხვალ ასო, კარგი, ჯიგარი ხარ. რა მაინტერესებს, რო დაიწყება რა, აი ეს ფიცარი მინდა გავხრიტო, აგერ ერთი აქ ნახვეტი. და აგერ, აჰა, მეორე ნახვეტი რა, მეხედე, გესმის? აგერ ორი ნახვეტი მსხვერპლა ვერ ვიშოვე, არ არის მსვერლო იმაში და აგერ იბა რო დააყენებ დასახვრეთ ხალხს, დაიჭიროს ესე ხელში. სოსო, გაიგე? გავითვალისწინე. დაიჭიროს ხელში, ან მიაყუდეს გვერდზე რა. არ დაგავიწყე სოსო? არ დამავიწყდე. ხო, შენ მეხედე, ისა გოგოს მე ვიყავ ხვალე კიდე ყურის გახლეტა უნდა და დადგება და მიახრიტე ისიც. ხო, კაი, სოსო. ბერია! მოდი, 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 გენაცელი, მოდი, მოდი. მოდი ბერია, მოდი, მოდი. მიდი, მიდი, მიდი. გამარჯობა. გამარჯობა ხანაბო სტალინ. დიდო ბელადო. პროლეტარიატის იმედო. ერების მამავ. მუშურ გლეხური საზოგადოების შუქურავ. ფოლადის ოფიციალურ დისტრიბუტორო ევროპაში. საკმარისია. დაჯექი. გეხუმრე. ამ ხალაგო ბერია. მომახსენე რა არის ახალი? სია მოგართვით. სია მომართვი? სია მოგართვი, ჩავი სია. შავი სია? რა არის ადგილო. დაბრძანდი. გეხუმრე. დახვრეტა. გადასახლება. დახვრეტა, გადასახლება, დახვრეტა, გადასახლება. ეს რა არის ამ ხალაგო ბერია? ეს რა არის ამ ხალაგო ბერია? რა საქმე ამ ხალაგო დიდო ბელადო პროლეტარიატის იმედი. იქს კვადრატს აქ რა უნდა ამ ხალაგო ბერია? აქ უნდა იყოს სინუს, კოსინუს, ტანგენს, კოტანგენს. დავრუნოთ. დახვრეტა, გადასახლება. ვესარიონიძე სტალინი. მეც დახვრეტას ხო არ ვაპირებთ ამ სიაში რო ვარ. არა. არა, იქ იმის გასწვრივ ხელი უნდა მოაწეროთ. ხელი უნდა მოაწერო. ფაქტიურად კურიოზი გამოვიდა. მეც დახვრეტას მიპირებენ, ფაქტიურად კურიოზია. მომავალი გეგმები მითხარით ბარემ ამოცანები რა გვაქვს? ამ ხალაგო ვასილი პავლოვიჩ ჩაიწერეთ. ჩვენ ძიად კომუნისტებს სამი უმთავრესი რა გვაქვს გადასაწყვეტი. დიახ. პირველი. პური უნდა გავაიაფოთ. პური უნდა გავაიაფოთ. მეორე. მეორე. უნდა ავაშენოთ ბევრი ქარხნები. ავაშენოთ ბევრი ქარხნები. მესამე. გავამრავლოთ ერი. გავამრავლოთ ერი. იოსებ ვისარიონოვიჩ, მაშინ პირველ ორს თქვენ მიხედეთ და მე წავალ და მესამეს მივხედავ. კარგად მადლობ. კარგად იყო. სოსო! სოსო, შენ მეხედე, კრამიტმა გააპარა წყალი, თავზე დაგვექცა, გესა ჭერი. სოსო, გესმის? პირველი კაცი ხარ, რაღაც გააოხრა მთელი ისა. კაბინეტი გაოხრებულია, რა ვქნა, გააოხრა წყალმა მთელი ჭერი, რა უყო, სოსო. დახვრიტეთ, დახვრიტეთ. დავრხიტე, უარესია უფრო ჩემოდი, სოსო. და გავქრა, შენ ჭკვიანი კაცი ხარ სოსო, რა შენ მე ხედე, ის არის მოსული კიდე. რა ქვია, პიონერია მოსული. რაღაცა პიონერია მოსული? ლექსები აქვს შენზე რა. შემოუშვი. შენ მე ხედე, ისა მოდი ბიჭო, მოდი. საკმარისია. გისმენ ნორჩო პიონერო. ლექსი. პიონერული სალამი ამ ხალხ სტალინს. ტიჩერი ვაშლი გაგორდა, სტალინის სკოლაში გარბოდა. შენ შელა სოსო, მეორე. შეშალა ბიდი მეორე, ბიდი. ბიდი, რას მოდიალო, ბიდი. სწავლობს სტალინი ტიტინა, მზემ შემოუჭყიტინა, რას მოდიალო, სოსო, დაბნეულია ეტყობა რა, ესე აპატიე სოსო, თავიდან. ერთს რომ ერთი მივუმატოთ, რამდენია სტალინო? არ დაიბნა სტალინი, ორი ყური ასია. დებილი ხარ კაცო, ბოდიში რა სოსო რა. გადი, გადი, ბოდიში სოსო ძმები ვართ რა, არ გეტყირო. ძმები ვართ სოსო, ტროცკის ის არის შვილიშვილი ეტყობა, არ ვიცი ვინ არის. ძმები ვართ რა. დიდი ბაბა შენ სოსო, შენ მეხედე, არ გისმენია რადიოსთვის? რადიოსთვის არ მომისმენია. მე არ გაინტერესებს რა ხდება იმაში, ჩართე სოსო. აა, ინფორმაცია! Германия полностью разгромлена. Поздравляю вас с победоносным завершением Великой Отечественной войны. ა, წაცხეს თუ არა, რა ისე რომ პლატაობდნენ? ა, დააწი, სოსო. დააწი, ბოდიში ძმა ხარ, დააწი, სოსო. ა, არა, მაგარი ამბავია. დავადე, იცება, სოსო, ჩვენებურად რა, გაგიხარდეს. მიდი სოსო. სოსო, მიდი. მაგარია, სოსო. ა? მაგარია, სოსო, მაგარი. ეგ შენ გახედე. აღნიშნოთ ეს ამბავი უნდა უეჭველი სოსო. ეს პატარა ამბავი არ გეგონოს, ეს ასაღნიშნავია აუცილებლად. აფიციანტ? შამპანური თუ შეიძლება. ეს გამარჯვებას გავიმარჯვებ. გავიმარჯვებ. ა, სოსო, როგორ იყო რომ ბლატაობდა? როგორ იყო რომ ბლატაობდი? იბლატავე ეხლა, რატო არ ბლატაო? ა, სოსო, აბლატავე ერთი რა. ა? ჩაისვერე თუ არა? ა, წააგე? ა? წავაგეთ. ხო, მერე? წავაგეთ. ხო? მაგრამ არასპრავედლივი ხელი არ მოხვდეს იქ. შენ არ ერთი რას ბლატაობს? შენ რამდენ ბლატაობას ბოჯი სოსო ჯობია თავანი ჩააბაროს ამან. ჩააბარე თავანი ჯობია რაზეც იმას მაიმუნობდი და ბლატაობდი. ჩააბარე თავანი. თავანი გაქვს ჩასაბარებელი ჩემთან. ჩაიბარე სოსო რა შენებურად. მაგარი. სოსო მოიცა რა ორი წალი გადმომაბარე მე.